თუ შეგიძლიათ შევაფასოთ ის მომენტი, რომელშიც ახლა თქვენ იმყოფებით, როგორ შეიძლება შეფასდეს დღევანდელი დღე, დღევანდელი საღამო, მიზნების რა ნაწილი იქნა მიღწეული და რისთვის ბრძოლას აპირებთ და რა რესურსით გისმენთ? დიახ, სალამი, გამარჯობათ, მე შემოვდივარ თქვენთან, მადლობა რომ მაქვს საშუალება ვისაუბრო თქვენთან და ესეთ რა არის როგორი ვითარება, ეხლა შეიქმნა ესეთი ვითარება. ან ქართველი ერი აცნობიერებს იმას, რომ ეს არის მრავალდღიანი პროცესი, ეს არის დაწყებული რევოლუცია, იღებს ამ მოცემულობას, შედის ამ ბრძოლაში და იმარჯვებს, ან მივიღოთ უნდა მაშინ ეს ნიჰილიზმი და ამ ნიჰილიზმმა უნდა დაგვამარცხოს. ამიტომ უმნიშვნელოვანესია ეხლა რომ ყველა ჩვენს ვიყურებს, ეხლა მესმის რომ სამხრეთული ხალხი ვართ, იმპულსური ხალხი ვართ, კი ბატონო, მოკლევადიანი გამარჯვება არ გამოვიდა, მაგრამ თუ გრძელვადიან რამდენიმე დღიან პროცესში შევალ და ეს არის ჩვეულებრივი რევოლუცია, რომელიც ახლა დაიწყო საქართველოში. და თუ ამ რევოლუციას ფსიქოლოგიურად ჩვენ ვიღებთ, ვართ მზად ამისთვის და შევდგებით ამ ბრძოლაში, ჩვენ გავიმარჯვებთ ამ შემთხვევაში. თუ მოგვერია ნიჰილიზმი, ვერ გავიმარჯვებთ, პირდაპირ გეუბნებით რა. მე არ გაუბივარ ჩემ პასუხისმგებლობას, მესმის ყველაფერი, მე პირადად ყველაფერი რაც შემეძლო, გავაკეთე და გავაკეთებ, მე არც პასუხისმგებლობას არ გავექცევი, მზად ვარ, მე ლევანი რო დააკავეს, ხაბეიშვილი, მაშინაც მქონდა ეგ მოლოდინი და ბოლომდე მივყვები ამას, ვიღაცამ ჩემგან აიღოს ეს მაგალითი, მე არ გამოურიცხავ, რომ ეს პროცესი რო გაგრძელდება ხვალ, ზეგ, მაზეგ, რაღაც ჩვალეთში, პირობითად ჩემია ვიღაცის დაკავება მოხდეს. ეს არ უნდა იყოს ნიჰილიზმის საფუძველი. მესმის რომ ბევრი საფუძველია, რომ განსაკუთრებით სამხრეთული ჩვენი მიდგომით, რომ რაღაცა ერთ დღეში გვინდო და რაღაცა მეც ამაში ვარ თავს პასუხისმგებლად გრძნობ, მაგრამ ეხლა ამის დრო არ არის. დაწყებულია რევოლუციური პროცესი. 4 ოქტომბერი არის რევოლუციის დაწყების თარიღი. თუ ჩვენ ყველა ჩვენთაგანი ქართველი ადამიანი, მამაკაცი, ხალბატონი მიიღებს შინაგანად, გადახარშავს იმას, რომ ეს რამდენიმე დღიანი პროცესია, რევოლუციური რამდენიმე დღიანი პროცესი და ამ ფერხლში ჩადგება, მიიღებს ამ ბრძოლას, ხვალ უფრო მეტი გამოვა, ზეგ უფრო მეტი გამოვა, არ დავიშლებით როცა გამოვა, თუ ამ ბრძოლაში შევდივარ, მაშინ გავიმარჯვებთ და ეს რევოლუცია გაიმარჯვებს. არ მივცეთ თავს უფლება რომ შეგვჭამოს, გადაყოლაპოს ნიჰილიზმმა. მესმის რომ ძალიან რთულია, გასაგებია ყველაფერი, კი ბატონო, ჩემთვის ყველაფერი გასაგებია იყო გარკვეული ტრიგერი, იმიტომ რომ რაღაცა იყო ნიჰილიზმი და ამ ნიჰილიზმიდან საზოგადოების გამოყვანის ტრიგერი იყო, რომ 4 ეს ტაქტიკური სვლა იყო. გასაგებია რომ იყო, ვერ გავიმარჯვეთ 4-შივე, მაგრამ გავიმარჯვებთ რამდენიმე დღეში თუ დავდგებით. ეს არის ის ფორმულა, რომელიც რეალური ფორმულაა. მურთაზ, სანამ დაგემშვიდობებით, მე მგონი თქვენ უფრო მეტი დრო უნდა მოგცეთ თქვენს პარტნიორებთან, კოლეგებთან, თანამებრძოლებთან, ასე ვთქვათ, კონსულტაციის. მაინც მინდა გკითხოთ, გარკვეული მოლოდინები, რომელიც იქმნებოდა და პოლიტიკა არ არის მხოლოდ რაციონალური პროცესი, უმეტესწილად ხშირად ირაციონალურიც არის, თუმცა უნდა ეყრდნობოდეს რაღაცა ტიპის მუშაობას პოლიტიკურს. ამ თვალსაზრისით იყო მინიშნებები, რომ ხელისუფლების შიგნით, განსაკუთრებით ძალოვანი სისტემის შიგნით იყვნენ ან არიან ჯგუფები ადამიანები, რომლებიც მზად იყვნენ აი ამ შეკრების მონაწილეებისათვის სოლიდარობა გამოეცხადებინათ. დღევანდელი დღე სრულდება ისე, რომ ჩვენ ამის მაგალითები ვერ მოვისმინეთ. რა შეგიძლიათ თქვათ აი მოლოდინების იმ ნაწილზე, რომელთაგანაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფაქტობრივად არაფერი შესრულდა? მოდით ესე ვთქვათ, ეხლა რომ ჩვენ დიდი ხანია უკვე ვართ დიქტატურის ქვეშ, გაუქმებული დემოკრატიის პირობებში და ამ პირობებში სრულყოფილი პოლიტიკური პროცესის წარმართვა იყო შეუძლებელი. ეს იყო რეალურად ამბოხება, ეს იყო რეალურად, არა როგორ გითხრათ რა, ჯანყება, ხალხის მიუღებლობა, ჯანყი, საქართველოს ჯანყი. ეს ჯანყი ან გაიმარჯვებს, ან არ გაიმარჯვებს. მე ძალიან დიდი ეჭვი მეპარება, რომ დიქტატურის პირობებში შესაძლებელია რამეს სისტემური პოლიტიკური პროცესების წარმოება და მათ შორის დიდი სისტემური საორგანიზაციო საკითხების წარმოება. ეს ჩემი აზრით შეუძლებელია. ჩვენ გათვლა იყო სწრაფი გამარჯვება, მაგრამ სწრაფი გამარჯვება არ მოხდა, მაგრამ არის შესაძლებლობა, რომ ეს რევოლუცია როგორც პროცესი მივიღოთ, გადავხარშოთ როგორც რამდენიმე დღიანი პროცესი და ჩავდგეთ ამ ფერხულში. მაშინ მურთაზ კიდევ ერთი კითხვა მექნება, მესმის თქვენი არგუმენტები სრულიად გასაგებია, მაგრამ თუ საუბარია უკვე გრძელვადიან რამდენიმე დღიან ძალიან სერიოზულ ბრძოლაზე, ამას ჭირდება რესურსების მობილიზება. არის თუ არა ახლა ის მომენტი, როდესაც ამ
საორგანიზაციო ჯგუფმა უნდა თქვას, რომ მისი შესაძლებლობები ცილდება ამ ამოცანის შესრულებას და მართვას და საქმეში ჩართოს პოლიტიკური პარტიები ან სხვა წინააღმდეგობის მოძრაობაში ჩართული ჯგუფები, რომ ეს რესურსები მობილიზდეს უფრო ფართო მასშტაბით. ეროვნული თვითორგანიზება, პოლიტიკური პარტიები არის დასუსტებული ამ წლების განმავლობაში მიყენებული ზიანის შედეგად, ეს ორგანიზებული პროცესების შედეგად, იმიტომ დიქტატურის ქვეშ პარტია, დემოკრატიული ოპოზიციური პარტია ვერ ვითარდება, მე არავის არ ვამტყუნებ, ეს ობიექტური მოცემულობაა, ბუნებრივი პროცესია. ამიტომ ან ერი თვითორგანიზების შესაძლებლობებს გამოავლენს, ჩადგება ამ ფერხულში და მიიღებს ამ ბრძოლას, როგორც ყველა ადამიანის, თითოეული ადამიანის, თითოეული ოჯახის ბრძოლის ველს, კარგი გაგებით, გესმით, რომ აი ამ ჯანყის პროცესში ჩადგება მათ შორის თვითორგანიზების პროცესში და რა არის ეს? მოვიდეთ. აი ეს არის, გესმით, მე რო გითხრათ ეხლა რომ რომელიღაცა რო ვხედავდე რომელიღაც პოლიტიკურ ძალებს რომლებიც ამის შესაძლებლობას ფლობენ, არ არის ეგრე სამწუხაროდ, მაგრამ ერს გააჩნია ეს ძალა და ერმა ეს იმპულსი თუ საკუთარ თავში იპოვა და მე დარწმუნებული ვარ, რომ იპოვის, მაინც ოპტიმისტი ვარ და დარწმუნებული ვარ, იპოვის საკუთარ თავში ამ ძალას, რევოლუციური პროცესი გაგრძელდება და დაწყებული 4 ოქტომბერს დაწყებული რევოლუცია გაიმარჯვებს.